გუშინ გამთენიისას ცხოვრებაში პირველად მომპარეს რაღაც. მანქანა დამრჩა ღია და ვიღაც ბიჭი, არ ვიცი რა ასაკის, შემოვიდა ეზოში, დაათვალიერა ყველა მანქანა, შეამოწმა რომელი იყო ღია და ჩემი დახვდა ღია. შევიდა, კაი 5 წუთი იბოდია, ყველაფერი ნახა. კაია დაათვალიერა და გამოვიდა, 2 წუთში უკვე მოbrunდა რაღაცა გაახსენდა, ეტყობა რომ არა უღია და ეგეც ნახა და ალბათ აიღო. ხო და მომპარა სულ სამი რაღაც. მე მგონი, შეიძლება რაღაცები კიდე მოპარა, მაგრამ არ მინახავს. ჩემი 20 ლარიანი ლილო სათვალე, რომელიც ალბათ ძალიან ძვირიანი ეგონა, ელექტრონასოსი, რომელმაც მთელი ევროპა მოიარა და აკუმულატორის სტარტერი, რომელიც ცოტა ხნის წინ მაჩუქეს და მოკლედ ძალიან მეწყინა ეს ყველაფერი რომ აღარ მაქვს. მაგრამ ეხ ამაზე თუ არ ვიღადავე, აი რა მინდა ხო? ხო და დავწერე ესეთი წერილი. ქში ალბათ და მაგიტო იპარო თქო და აჰა შენ სნექი თქო. და მიფიქრე რომ ერთ წელს სნექს დავუტოვებ თქო რა. იმიტომ რომ კიდევ პირ ღია დავტოვო, მაინც აღარაფერი ახლა შიგნით მანქანაში. ხო და მერე გამახსენდა რომ სნექმა ცოტა ხნის წინ მთლიანი ბოჩკა მაჩუქა სნექების, რაღაც 100-ზე მეტი სნექი არის შიგნით. ხო და რომ ვნახე კამერებში ვიდეო, შემეცოდა რაღაცნაირად, რაღაცნაირი საწყალი არის. ხო წავედით ახლა ამ წერილს და ამ სნექებს დაუტოვებ. აგერ ჩემო ძმაო, ასე აგერ დაგიტოვებ. ოპა, ამას მოვხვდი მაინც რომ მივხვდი შიგნით რა არის და ასეა, ჩავარჭობ. ხო და ფანარით კი იყო და ასე რო შეანათებს დაინახავს აგერ ამას. ხო და რა ვიცი, შიოდა ეტყობა და იქნებ რო შეჭამავს მერე აღარ მოიპაროს არაფერი. წარმატებებით ჩემო ძმაო..